გამარჯობა, ჩემო კარგებო, მოგესალმებით თბილისიდან. როგორ ხარ? ტრაშრებით? იმედია, კარგად ისმის ჩემი ხმა. ამ ბოლო დროს ჩემმა ტელეფონმა ძალიან გამაბრაზა, გამიფუჭდა ხმა და ვეღარც WhatsApp-ით ვეკავ, ვეღარც Viber-ით, ვეღარც Messenger-ით და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი, თქვენს ვეღარ მოგაწყვინეთ ხმა. ამიტომ რაღაცნაირად უნდა ვუშველო ამ პრობლემას და სავარაუდოდ რამეს გავალ დღეს და გამოვიტანთ განვადებით, იმიტომ რომ ასე უკვე აღარ შეიძლება, ძალიან მიჭირს ასეთი ამბები. მოკლედ მოვიარეთ ძალიან ლამაზი ადგილები. ვიყავით ენგურჰესზე, ვიყავით დადიანის სასახლეში და მარტვილის კანიონში. იყო ძალიან ძალიან კარგი დღე, ბევრი რამე დავათვალიერეთ. ასეთი სილამაზე თუ არსებობდა საერთოდ ჩვენს ქვეყანაში, არც ვიცოდით. და ბავშვებსაც ძალიან გაუხარდათ. მოკლედ, მოკლედ ვეცდებით, რომ დრო და დრო, ხანდახან ვიაროთ ხოლმე და დავათვალიეროთ ჩვენი ქვეყანა. ახლა კი დავუბრუნდე ჩვენს ჩვეულ ამბებს და დღეს გვაქვს ქათმის ფარშიდან კატლეტები. მაქვს ქათმის ფილე 1 კილო. მაქვს ბლენდერი და შიგ ჩავყარე ხახვი და კარტოფილი. მაქვს ჩალბობილი პური, საფანელი. რომელშიც მე ამ კოტლეტებს ამოვავლებ და შევბრაწავ. მაქვს უკვე პიურე თითქმის გამზადებული და ეხლა აი ამას პირველად ვხმარობ მე ამ ბლენდერს. ჩავრთავ ეხლა. სამწუხაროდ ძალიან მოკლე შნური აქვს და ამიტომ აი ესე აქედან უნდა ჩავრთო. იმედია, კარგად დაატრიალებს. აბა ერთად ცადოთ, წავიდა. აუ, მომწონს. კარგად ატრიალებს. კარგად აკუწმაწებს. აბა ვნახოთ, გონი კარგია. კი, მშვენიერია, ახლავე გაჩვენებთ. აი ესე დააკუწმაცა, შეხედეთ. და კარგია, მშვენიერი, ასეც მინდოდა. ეხლა ამას აქეთ გადმოასხავ. დანა დაგვჭირდება კიდე, იმიტომ რომ მე ხორციც უნდა გადმოვატრიალოთ. ჩავაბლენდეროთ. ასე მე მგონი ეხლა ისმის ხმა, იმიტომ რომ მიკეთია დამატებითი მიკროფონი. მარა ეგრეც არ შეიძლება, იმიტომ რომ ხან შეიძლება სახში არ ვიყო და ეს მიკროფონი თან არ მქონდეს. ხან შეიძლება დამჯდარი იყოს, იმიტომ რომ ეს მიკროფონი ცალკე დასატენია და ასე შემოკარგებო, ასე ვერ ვიქნები ამის იმედად. კარგია, როცა დაუშვათ ასეთი სასწრაფო მომენტი რაღაცა ხდება, მაგრამ მაინც ამის იმედად ვერ იქნება ადამიანი, მით უმეტესად მეხსიერებაც ვერ მაქვს მწყობში, ამიტომ უნდა აუცილებლად გამოვცვალო ტელეფონი. ეხლა ამ ბლენდერში ჩავდოთ ჩვენი ფილე. შეგვიძლია მთლიანად ჩავდოთ 1 კილო, იმიტომ რომ დიდი მოცულობა აქვს ამ ბლენდერს და ყველაფერს
და მუშავებს წესით. ამას აქ ორი სიჩქარე და მეორე სიჩქარეს დავაჭირე და მშვენივრად ყველაფერი ქნა. ახლა ისევ დავაფაროთ. რაღაც სულ წამებში შვრებ ამ ყველაფერს. აბა დავაფაროთ და ისევ. აჰა. მეორე სიჩქარეს დავაჭირე და აგერ ატრიალებს მშვენივრად. ძალიან, ძალიან კარგად და ძალიან კმაყოფილი ვარ აი ამ ბლენდერის ზოგადად. ნახეთ, წამებში დაგკუცმაცა უკვე. ხედავ კიდეც როგორი დაბლენდერებულია. ნაოდი. ე გამარჯობა უთხარი მაყურებლებს, მაგრამ ხმები დასავარცხნი გაქვს. დადი, კაი დე მიხედე შენს თავსო. აბა ვნახოთ, რას ეძებ მითხარი? შუშის უნდა იყოს მაინც და მაინც, რა შეგჭირდება მითხარი? არა, მანდ ვერ ვიზავ. რკინის არის. ვერ ვიზავ დედა, იქ ხო გაქვს ერთი პატარა რომელიც ის რა ქვია ყულაბათ იყო. ეგ იხმარე წადი? ის ვერა. მაშინ არა, ამას ვერ ვიზავ და ეს რკინა ვერ ვიზავ. აგერ შვენივრად დაგუწა. და ეხლა ამასაც ამ ფარს გადმოვიღებ. შევაერთებ კარტოფილთან და ხახვთან და ეხლა პურის ნაჭრები ჩავალბე უნდა გამოუწურო ეს აღარ გჭირდება ჩვენ ამას მერე მივხედავ. პური გავწუროთ. და აქვე დავამატოთ. თუ თქვენ პურის გარეშე აკეთებთ, გააკეთეთ პურის გარეშე. ასე უფრო ნაზი გამოდის, მე ვთვლი და ამიტომ მე ვაკეთებ პურით. თან რა თქმა უნდა, მოცულობაც უფრო მეტი გამოდის და ჩემ ბავშვებს რადგან ძალიან უყვართ კატლეტი, ძალიან ამიტომ მე ვცდილობ რომ უფრო მეტი გამოვიდეს ასე ვთქვათ ბიუჯეტური ფორმით. ახლა ამას ყველაფერს დაემატება სუნელები, მარილი, შეგიძლიათ კვერცხიც დაამატოთ. უცხო სუნელი, რა თქმა უნდა, ძალიან მიყვარს. ცოტა სვანური მარილიც ოდნავ, იმიტომ რომ წარე არ იყოს ბავშვებისთვის. არა და მე როგორ მიყვარს, მაგრამ მე მე არაუშავს.
აჯიკით მივირთმევ. რაც კიდე უფრო გემრიელია ჩემი აზრით. და რა თქმა უნდა მარილიც უნდა. მარილი საყიდი მაქვს, მიმთავრდება. და შეგვიძლია უკვე ტაფა დავადგათ, რომ გახურდეს. და მე სავარაუდოდ ორ პატარა ტაფას დავდგავ, იმიტომ რომ მე ჩქარება და მე გავრბივარ. მერე გავრბივართ საყიდლებზე, ანუ ტელეფონი უნდა ვიყიდოთ და შეიძლება დღეს კამერასთვის ჩანთაც ვიყიდოთ, ნახოთ. ბარემ გავდივართ და იქნება ეგეც მოვაგვაროთ. Ну თუ არა და ამ დღეებში აუცილებლად საფანელიც აღარ გჭირდება, ზეთი დავასხათ და პატარ-პატარა ფორმებად ჩვენ როგორც გვიყვარს, როგორც მიჩვეულები ვართ, იმ ფორმებად დავაკეთოთ ჩვენი კატლეტები, რაც მიშლის ის გადავდე ყველაფერი. და ჩავზილოთ ეს ჩვენი მასა. თუ გნებავთ, მწვანილიც დაამატეთ. როგორც აკეთებთ მოკლედ, ისე მიუდექით ამ საქმეს. მე ვამზადებ ეგრე. თქვენ თუ სხვანაირად ამზადებთ, რა თქმა უნდა, ეგ უკვე გემოვნების მიხედვით, ვის როგორც უყვარს. საკმაოდ ბევრი გამომივიდა. და ერთგვაროვან მასას ჩავზილავ და გავაკეთე პატარა კოტლეტებს. როგორც ჩემს ბავშვებს უყვართ. მანამდე სანამ ხელი კიდე სუფთა მაქვს. ავიღოთ დიდი თეფში, დავალაგოთ ზეთ სალფეტკები, რომ მე ამოღებისას ზეთი ჩამოეწუროს ცოტა. ავიღოთ ჩვენი კრაბი, ამას კრაბს ვეძახი, არ ვიცი რატო. აი აქ დავდოთ. დაგვეხმარება ამოღებაში. მეორე სუნელიც ხوار დავამატო კიდე. ეს მე მგონი კინძია და კინძიც მინდა ცოტა კიდე დავამატო. რადგან ეხა მწვანილი არა მაქვს. და всё, ამოვიღებ ახლა. დავალაგოთ, მე ვალაგე პატარ-პატარა ზომებად. სველი ხელით უფრო კარგად მიხერხდება. რეო ბუსი. აი ამ ხელა პატარა კოტლეტები გვიყვარს ჩვენ. დედიკო, ცოტა მიშლი. პირველი კოტლეტი ვის? შენ რაღაცას თამაშობდა, რაღაცა მოიფიქრა. ვერ გააკეთა ბოლომდე, მოიტანა ისე თავისი ნიფთები. რაც ვერ გააკეთა. აღარ მინდა გადავიფიქრეო. ოუ. ბრილიანტი ჩაოზე. დედა,
და გაიზრდება? ორ თვეში ვნახობ. ბრილიანტი რა არის ამ შემთხვევაში? ბრილიანტია. რა არის? ბრილიანტი. საიდან აქვს? ეხლა ამ საფანელში და ფქვილში ესე ამოვაბლოთ. რომ გაიზარდო სალათები სამეთო. ხო. და შევბრაწოთ. გამოვა ჩვენი საყვარელი კატლეტი. პიურესთან ერთად. დე ეხლა ეს პიურე ისე ჭამეთ და მე რძეს ვიყიდი. ოდნა უღადავჩა რძე. სად? შეიძლება გონ ცოტა შეძიარ გადმოვარდეს. ხო. მე რძეს ვიყიდი და რძით ჭამეთ ის პიურე როგორც გიყვართ. კარგი? აჰა. დე. არ მესმის. პირველ ჯერს გაგიჟდები რა გამომივიდა პირველ ჯერს. ხო, გაგიჟდები, აბა რა. ეიცი რა. ანუ და პირველ ჯერს მივაბი. რა მაგარია. ოჩა. შევბრაწოთ ახლა. პატარ-პატარა ოვალურ ფორმებად, ასე ვთქვათ, ქაბაბებს წააგავს. და ძალიან ნაზი, ძალიან გემრიელი კოტლეტები მივიღეთ. ეხლა ხდება 12-ის ნახევარი. მე უკვე 20 წუთში გამზადებული მექნება სადილი. მეც მოუწესრიგდები და უნდა გავიქცეთ ტელეფონზე. სანამ ბოლო პარტია იბრაწება, მოდით ჩვენ აუცილებლად გავსინჯოთ ჩვენი კოტლეტი, პიურე და აჯიკა. როგორ ნაზად იჭრება ერთი წუთი? კი, ახლავე მოიცა. ამოვავლოთ აჯიკაში. კოტლეტი ძალიან გემრიელია. მოგეწონა? აჰა. მოდი აბასათხარ, რა ჩანხარ, მოდი. მოდი. ძალიან გემრიელია, ძალიან ნაზია. აუცილებლად გაუმზადეთ თქვენს ბავშვებს, ყველას ძალიან მოეწონება. კამი მოეწონება ბავშვებს. და ძალიან გაუხარდებათ თქვენი ნახელავი. ძალიან ნაზებია და გემრიელი. თქვენ კი რა თქმა უნდა გვიყურეთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი, ჩვენ კიდევ აუცილებლად ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებთ. ახლა კი გავიქეცით, კიდევ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს დღეს. ბევრი ლაიქები და კომენტარები თქვენსგან და აუცილებლად დააწყებეთ ცითადი ღილაკს დაბლა და გამოიწეროთ ჩვენი არხი დროებით.